Democratic მოძრაობის leader Nino Burjanadze სწორედ მის press კონფერენციას ჩართავთ პირდაპირ ეთერში. Minda საგანგებოდ გამოვეხმაო, რომ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ბატონი ლავროვის განცხადებას, რომელმაც კიდევ ერთხელ შეთავაზა საქართველოს ხელისუფლებას დიალოგი და მოლაპარაკებები უმაღლეს დონეზე. Გუშინდელ press კონფერენციაზე, რომელიც ბრიუსელში გაიმართა, ბატონმა ლავროვმა განაცხადა, რომ რუსეთი მზად არის არამხოლოდ საპარლამენტო, არამედ სხვა უფრო მაღალი ფორმატით მოლაპარაკებების გასამართად. Man განაცხადა, რომ რუსული მხარე ამაში ხედავს რეალურად შესაძლო სარგებელს ორივე მხარისათვის და ასევე განაცხადა, რომ მნიშვნელოვანია, რომ მხარეები ელაპარაკონ ერთმანეთს და ეძებონ გადაწყვეტილებები. Ამ განცხადებაზე საქართველოს ოფიციალური ხელისუფლების მხრიდან იყო კვლავ სამარცხვინო განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთთან ლაპარაკს, დიალოგს, მოლაპარაკებებს აზრი არ აქვს. Მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ეს არის დანაშაულებრივი პოზიცია და კიდევ ერთხელ ვეუბნები საქართველოს მოსახლეობას და ვაფრთხილებ, თუ ჩვენ ამ უგუნურ პოლიტიკას გავაგრძელებთ და არ დაველაპარაკებით რუსეთის უმაღლეს ხელისუფლებას, შეიძლება დღევანდელი ვითარება სანატრელი გაგვიხდეს. Მე ამას სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. Მე ძალიან კარგად მახსოვს 2008 წლის აგვისტო, როდესაც 7 აგვისტოს მე მირეკავდა მაშინდელი საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონი ვაშაძე და მეუბნებოდა, რომ ლავროვი მთელი დღეა გვირეკავს და ტელეფონს არ ვიღებთ. Მე ასევე მახსოვს ჩემი ძალიან მწვავე პასუხი და კატეგორიული მოთხოვნა. აიღეთ ყურმილი და უპასუხეთ, თორემ ხვალ ჩვენ დაგჭირდება და ისინი აღარ გვიპასუხებენ თქო. Სამწუხაროდ, მაშინ ჩემი პროგნოზი ახდა, მეორე დღეს, 8 აგვისტოს და ყველას გახსოვთ ეს დღე, უკვე მიხეილ სააკაშვილი და ბატონი ვაშაძე მე მირეკავდნენ და მთხოვდნენ: ვრეკავთ მოსკოვში, არც ლავროვი და არც სხვა არავინ აღარ გვიპასუხობს, იქნებ შენ დარეკო და შენ მაინც გიპასუხონო. Რამდენჯერ უნდა აღმოჩნდეთ ასეთ ვითარებაში, რომელიც ქვეყნის დაქცევისკენ გადადგმული ნაბიჯებია? ღმერთმა არ ქნას, რომ ჩვენ 2008 წელს შევადაროთ ვითარება, რომელიც მომავალში იქნება, მაგრამ თუ ომს არ ჩავთვლით პოლიტიკური ვითარებით, დღევანდელი ხელისუფლების განცხადებები ისეთივე უგუნურებაა, როგორც 2008 წელს ვაშაძის და სააკაშვილის მიერ ლავროვის ზარებზე პასუხი სარგაცემა იყო. ვანგრევთ ჩვენს ქვეყანას და ვეგუებით იმას, ილუზორული რაღაცა დასავლური ფასეულობების ვითომ და დაცვით ვეგუებით იმას, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიას ყოველდღიურად ვკარგავთ. არაფერ შვაში არ არის აქ დასავლური ფასეულობები და დასავლური ფასეულობების დაცვა. Არავინ არ გიშლით, თუ დასავლური ქვეყანა გინდათ, გაუმჯობესოთ ქვეყანაში სასამართლო ხელისუფლება, საპარლამენტო ინსტიტუტი, ნორმალური კონსტიტუცია მიიღოთ. ეს ხელისუფლება მომავალში აუცილებლად აგებს პასუხს იმ დანაშაულებრივი დუმილისათვის, რომელსაც ის ანხორციელებს საქართველოს ტერიტორიების დაპატარავებასთან დაკავშირებით, მაგრამ ქვეყნისთვის უკვე ძალიან გვიანი იქნება. Ამ განცხადებას მე საქართველოს მოსახლეობისთვის ვაკეთებ, ვინაიდან არავითარი იმედი არ მაქვს, რომ ხელისუფლება რაიმე ნაბიჯს გადადგამს, მაგრამ მინდა მოსახლეობას ვუთხრა: ჩვენ თვითონ დასხვისებთ ჩვენს ტერიტორიას ჩვენი უგუნური და სულელური პოლიტიკით. დიდი მადლობა. ვაშასე, ეს იყო ნინო ბურჯანაძის საგანგებო განცხადება. Მან მოითხოვა, რომ დაიწყოს საუბარი საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთის ხელისუფლებასთან. Მან გაიხსენა აგვისტოს ომის წინა დღე, ეს იყო 7 აგვისტო, მისი განცხადებით, როდესაც მას დაურეკა გრიგოლ ვაშაძე, მაშინდელმა საგარეო საქმეთა მინისტრმა, და უთხრა ბურჯანაძეს, რომ გვირეკავს ლავროვი და ტელეფონს არ ვიღებთო.